გადაიღე, უნდა რა ქნა. დაიცა აბა სტრიმს. აი ჩართიო, ჩაითვალე გულით. ჩართიო. და ეს ერთ არის სტრიმის დაწყება. შენ მასწავლე ხავ 3 მილიარდი გამომწევი ხავს. ჩო არ არის ჩართული ხო? უჩა შემოვიდა. სად? სტრიმზე. ოღა გაგინე. მარცხენა მეუბნე. არ არის. გამოგეგზავნილი ქჩემ არხზე არ არის. აა, აბა რომელ არხზე მაიტა? სატესტო არხი როა. არა, არა, გაწყვეში არა. შენ სანქი ყავი, როგორ არა ხარ გაწყვეში. და ის დაიცა ეგ არა, ეგ არა, ეგ არა, ეგ არა. რეებს. ვიცი რა თქმა უნდა, როდი არ ფიში აია. Contact problem way. Yeah, your contact was internet. Ara, interrupt. ანუ ბიჭო, შხრიალებს. რა შხრიალებს? შენ გავყვა. სერიოზულად. ჯი გეუნე ვიდეოს ხარ უყურე ეს შხრიალებს. შენ გავყვა. სერიოზულად. ჯი გეუნე ვიდეოს ხარ უყურე ეს შხრიალებს. არა, არა, მაინც შხრიალებს. აი, ეხლა არ შხრიალებს. იმიტომ რომ ვიდეო გაჭედა. ეხლა აღარ შხრიალებს. არა, არ შხრიალებს. სო кайა მე როლი. არა მაინც შეიძლება. იხა აღარ შხრიალებს.
არა არ ცვლიალე. სოკაია მირული. არა მაინც ცვლიალე. ეხა აღარ ცვლიალებს. ცვლიალებს თუ არ ცვლიალებს. აი ეხა უძნაო მარა ისეთი აღარა. კინა ჩემი მიკროფონი მოქცეს ხო ახალია. გადათხოვებ ერთი 3 საათ. აა აშხრიალდა, აშხრიალდა. აშხრიალდა. აა უშხრიალდა. ჩაუწიე ხო, სო ის მაინც ხარის ხი მაინტერესებს. ჯოკა? ჩაუთავდა მაინტერესებს. კაი ხმას გამოვთავ მაშინ. ციტანო, ეხა გეტყვი რამდენი პი არის? 480, ეხა 1000. უწევ შენი. შენი. რაღა ჩემი შენი. რაღა ჩემი შენი. და უჩასტა ეგ იქნება. ო, кай ხარისხია, ბიჭო, ბიჭო. დედა დედა кай ხარისხია, დედა დედა кай ხარისხია. დედა სწორ მართლა кай ხარისხია. აუ, აი ეს who is your daddy? რატო გაჩაწერე? кай თამაშება ზრია, რატო? მამიკო, მამიკო, ისა, რა ქვია, ჩემო დაშვი ბრატანი, ოე, მამიკო, ეს რაში არ გამოიყენო. ხადაო? ას. არა. ნო. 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 ჯერმაიცა მაგ არა, არაფერი არ ჩანს, მაგ იმას მივახციო. ჟანოშვი. ჟანოშვი. ფარში ვანგინი აკროლეზე. აა 30 FPS-ი ვაწერია. დაბლა კუთხეში. ფუ, მირველა 30 FPS, ჯეთი ახსნე ფუ დიზლაიკი, აა subscribe-ი აღარ გამოვა. ფუ, 30. ფუ. вот та 11 მე კიდე ხვალ ვიკიმთან და წავიდეთ ნემსებ გამიკეთე ტრაქ ე ნემსები და გამიკეთე ტრაქში მე კიდე ხვალ ვიკიმთან ტრაქში გადა ერთ ლაჩეგი ისწავოჭო. ჩოლი ლარლარს რიცხავს ხომ და შახა შეური ლარი დო. ორი ლარი ეტო ჩაგი ლარლარს რიცხავს ხომ. აი ხარ შხრიალებს. ბიჭო შენ ახალი მიკროფონი გამოიწერე უკვე? ვერც გამოიწერ, გითხრა რატო? საათი
რამდენი ხნები ხოდა შაურმა ამდენი აუ ბიჭი ეს როდი ჩაიტვირთებ იქნეთი გაქვს თუ კავკასუსი? კავკასუს კაია. ჰა? თანდის ხტრი. ტრაქში ასე გაერჭო მე რაიგე. ბანო? მე გამოვა 24 FPS გამორთეს ირცხვილია. ხებზემ კიდე რამდენიმე გდო გამორთე თქო. ჯაბა ის ხენ ცოტა გრაფიკებს დააწერ, ჰიგზე გაყოლა, ჰიგ. მაქს მან ხარ შეჭიდა ატარია. ეხა ეხარავ ნორმალურია, კარგად აჩვენებს. ან ვაფშე არ გაუჭედია? ხო, ხმა არ ამიყო ჩმოდიყო. ჰმმ. ბიჭო, დისპლეი გრაფიკები ნახე. ჰიგაჰიგზე გაქ ბიჭო. აი ნორმალზე დააყენ ახლა. ფუ 6 მილიონი გაქ, მე მაქ 8 მილიონი. ახალი აპდეიტს მე. ახლები ვიყიდე მაგაში. მეც მიყიდიო. სამდენი ეგა აი არი მარა მარა ოუ აი აქ კარგია ოუ აფშე რაღაც ნორმალურია ხო ბიჭო, ისა ლოუზე დააყენე ყველაფერი და 1900 რაღაცა იმაზე დააყენე რა. გრაფიკა რო კაი. ხო, რეზოლუცია დააყენე მაღალი და ის გრაფიკები ლოუზე ააკეთება. და ხო იცი ხა ჭკუს არ დაიწყები და აი მე მინიმალებზე ატო გაგდე რაღაც დააკეთე რა. ვაფშე არ ლაგოს დედას ცოვა. ტყეში უფრო არ გალაგოს პირიქით. რაც სადაც ბევრი ხალხი და რაღაცა მას ეგრეგლის უნდა გახუჭო. აი წვიმას თუ დაელოდები უკეთეს იქნება. აუ რა, ლენსენ პორნო გახო. ეტია თუ კაცობს. ოთიმ დანახო საჩები ხო? დაანალიზები. ოპა. დოლ საჩავარდი. კი, მაგ დიდი რგადი ხარ, მას რატო გადიხარე?
ხელაზე გადახდები. და ეს ახურავზე მანქანი დაპარკურებს შევერა ხარ. Мама! А у вас психопат камикзамис инвейс каунтер страйк. Каунтер арти да. О, please. Каунтер пошэ шеочо шегиле да. Ара каунтер უფრო გაგიქაჭე, ჩეთია უფრო ხო სერიოზულ თამაშში ედა ხა. Online shan den katsia banahe. In may potes voleba. Jats. Sullobit khari dakavebulito. Ragas es challenge show. Да, кибрум дит ისევ. Куча შუებიტო. Афет, кега манкана магис. Ай, ვერ გამოიყვან. Ну, кай, გამოიყვან. Про рейсерიო და 2 მეტრა გაიარდა, რაღაც ავტოები გააკეთა. შეასკდა ვიღაც ის ბაღვენა. Et c'est trop. Puis tu aurais 4 watts, 3 4 watts quoi, et ça même ginda da, chez ni que meu 4 tu chez moi da, me coûte ça au taxe. А чай мы субскрайберы бьем, да шен я их не бьем, шен я зрит. А их обухолев шен стрим, да ай вообще арлагавс. А их гамбер смазло басует, ходи компьютер игрон качалтус. А ты сот ход спимак, кейт хвост так. Вообще арлагавс. Гарафик эбит вагарил. Ара, რაღაცნაირი ის სიმასზე გითხრა რაღაცნაირი გრაფიკებია, მაგრამ ანუ რავი, შენი ტენტის ბრალიაო ვერ გეტყვი, მაგრამ
ანუ ლაგვით არ ლაგავს. აი ხმებით კარგად და მაგრამ რაღაც რაღაც გრაფიკა რაღაცნაირი. Ты графики в сауце мартом эти рафы. Хода лоузе да акене машинда. Java display shedi or tsami. Este run ha khau iqavi. O para gas kai grafika da itqoba gaatari man khana. O merti 15 tsam tukanava. Are ukan ma gadmokhovuli. ამელოტესთან მეულასაც ყოველყანტა და კაიო მელოტებია იმენა. ოქშეკის რა ო კაი ჭრა კაი გრაფიკა ოპა კალაკა. შოი ხა აღარ გალაკა გაუ. ყველაფერზე ჯახებიდო. აი ხა რაღაც სტოლბა შეესკად. აუ ძა ვიდეო უნდა გადავგო და გითხრა ისე ვატრაქს არ დაუჯახო აი გრო თქვი იმენა. პონჩიკები გააკეთე გზაზე უსვა. ბიჭო, ქალაქის დასასრულში ნუ მიდიხარ. რა თქვა უნებიც იქ ქალაქიანებში პრო ცოტა გრა რაღაცები ანუ მანქანები არ არის ხალხი არა და რაღაც პატარ-პატარა შენობებია. ეგასაც ჩემ შეხვეტი და მან და რა გაგილაგა პრო არც მე არ მილაგა რაღაც აი სანზი GTX-იც არა ჩემი ვიდეო კარტა 4GB-ით RAM-ზე. მეც არ მილაგა სანზი ცოტა ქუჩაში გადი აი პოლიცია აიკიდა მორანის რამე. ხო პოლიცია აიკიდა. Gano eshvebi Counter da streamao. Ara. Sai. Ara me khoxis yardede gevma. Khoxu ikedia qolkinebi. Da shi sofelshi tro tsaval mashinats ikinebi. Ikas ma kompyuter zudat aseti sadat rogurtsia akma. Togan chemi ara. აუ რაღაცა შეიძლება წარი მანქანა შეიძლება პირველი შეჯახება ნახე ახლა მეორე ნახე ფუჭმედი შეეჯახები ნუის კი დააფეთ მანქანა აქ ლესტერი არა აი მესამე თმა კალაკა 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 მაიცა ბაშ ვიდეოსაც დავაყენე. მეგამილა გა ანუ კომპიუტერი. ა ოპერაცია შემიძლია გა. ჩემ ნარი კომპიუტერი აქვს პროსტა ამ ფიქს აი ხა მაგ Google Chrome-დან გადავაგდი 1080p
გრაფიკები. აი ხა გამიჭედა მართლა. აღარ იწვრთება ვიდეო. მაგრამ მე მიჭედავს ალბათ, აა სულ აღარ ჭედა. მარტო ლუკა გეიმერს დაროა. ლუკა მარტოს. ვიღაც კაცი არის, ერთი კაცი გულყურებს. ორი კაცი. ხალხ არ დავის არ უთხრა, თქვენი საიდუმლო იყოს. აი ხარუნა, და მოდერატორი არ ხდეს. ორი ფიგარა ვაფშე. უჩაო რატო დაწერე ბიჭო. აფშემ ოუ რაში ასკნა. მე ბიჭო პოლიციას არ დიკითე. ვიტო რა უნდა მოძრაობაში იქნება და უფრო შემოგასკდებიან და მაგრამ მე მილაგავს ხოლმე დედა პლატა გადამეწო 4-ჯერ მაგის გამო. აუ ზდო ერთ მე დავწერე. ისა გიორგიენცი უჩა. ხო, ეგ ნახე, აქ ლუკა გეინე ზდ მარტო ორი უყურებსო. ახო, ეხ ხო მთელი თბილისი და საქართველო გიყურებს მა. გასაცხობა და მიქულა გიყურებს. ჩატესტი არის, არავინ არის, არავის არ უთხრა. ოჟალოვაცა. სია დიკარო ჩე. და იქნებ გადმოხტი. აი პარაშუტით გადმოხტი, ხო იცი მანქანა დატოვა იქ პარაშუტით გადმოხტი. აფეთქი მანქანა. აი მე გავიკეთე. ბიჭო მომისმინე, ჯეტიაში აი ჯეტია ონლაინს ვთამაშობ, აი ვინესო ფული გადავწერ შეგიძლია რა. ვაბა ძმაკაცი იყავს ბიჭო, ისა თელი ყველაფერი იახტები რაღაცები და 7000 ლარი დარჩა, მეწოდე ბატონო მიცე ფული. ხოდე ბანკში ახე. ბანკში ვიყავით და ანუ არ შეიძლება, ვერა. აუ რაღაცას რაკავს და ამ ცოტა ორ წამიას უკან გადმოახვიე ჩემ მომიწე. არის ეხა გადმოახვიე უკან და ნახა. აი აი ლაკავს ხალხო მეთქი. ბიჭო, აი რა ვიტო, აი ამ სტემს რო ვყურე კარტი. შეგიძლია ჩაკეთო ორი წამი? და ჩემ ეკრანზე ხედავ. ანუ ახლა რო გავაკეთე რაღაც ძალიან რა გალაგას კი არა, ანუ რაღაც ფერები დაემატა, ხო იცი, აი ტელევიზორი ვარ, ხო იცი, რაღაც ფერებს რო მაშება ხო. ანუ მწვანე ფერი გახდა ვაფშე მთელი ეკრანი და რაღაც აი აი არა არავინ არ არის შესული ხა. შენ სახელ უთხარ დამილუს და მიულაშებო ბიჭო, რომ უთხარ მთელი ღამის გაათენები. ხვალ ფილი სიდანოვეშვები.
აი ბიჭო 10-ის კეთხადო. 10 წლის ბავშვები, აი 9-დან 15 წლამდე, ჰა. ბავშვები არიან და 10-ა ზე ყველა ძმას არ გეცდება მაინც. არა. აი ხარმა ჩაო. მაგა ჩუმატი ყავი, ჩუმატი ყავი. შაკო გეიმერს და რო ალა გამოიწერთ არ არ ვარ მოდერატორი. და ეგრე ბიჭო, ახე კლუჩი მაქვს თავში ბიჭო, ე. ეხა ერთ კაც დავადებ ბანს, ნახო როგორ პოზალოვად ის. What the fuck? კაიარეთ ისეთ სასტაულს არ წაენ და იყოს. ეხა წაშალა, ეხა წაშალა, ეგ კომენტარი წაშალა. ო. ანიკე ბანიტეს გიტყავ ხაგინჩონი. ასეთ რაღაცე. აუშ, აუ რანაკლი ვიღაცა ბიჭო. ის ხა დაწერე ჩემი ხი გამოიწე, წაშალა. ბიჭო გამოიწე თავიდან, ლოგი დავდე და უყურე თუ რაღაცები დაი. კაი მაინც ორი კაცი უყურეს დაიკინდა. ამ უთალი გვაჭერდა რა თუ არ იმაშება. სოსო წავშალე, აი გრე. წავშალე. მაგრამ ვემინო ის აი ნამომწდა времено исколичит ползователя ის კაი ბოლოში მიცემ ხოლმე ვერ მოუწი არამდე არ დავწერე რაი ვინ უცხოვარ პოსმატრის კტოს ოფშენია ეტავარ მე მარტო ინგლისურად წავიკითხავ კომენტებში. ჯავა, ეხა სტრიმს ისე გადადე და მითხარი ბან როგორ დავადებ და როგორ გავაჩუნო. ხო და ეგრე, თაი, ვიღა რუსულად მაგ და ინგლისურად როგორ გადავიღე? ვემინო ის კლოჩი ის კლოჩი ანუ დროებით გამოთიშეთ პოზოვაცი ის ოფსუშდენია ანუ დროებით გამოთიშეთო გამომხე ის ანუ ეს ტიპიო იქიდან მომსახურებიდან გიო ორი კაცი იყურება ისე. ბიჭო. ოპა, კალაკა, თე ისე გადმოვა გამ. აი რა მომენტებში ლაგავს ხოლმე რა.
ხა તો არის ამ არის და წავწმოდიყო ფუმადა მეთქი აი კიდე ეგეთი რაღაც გააკეთა დო აი ეს მგონი ერთი 10 წუთს ნახებ ტელევიზორს უყურებო დო არა მაგა ფული არა შეშარა ეხა ახოდი ჩილია ზუსტად იქიო მე პიჭი ანუ ერთი პრობლემა რა არის ჩემი ხმა ის მის კარგად და შენ შორიდან ისმის ეხლა შენი ხმა კარგად მის ის მე ანუ ვიდეოში ისმის შორიდან თორე აუ რა შეფიტო პიჭო რა შეფიტაი პონჩიკები გააკეთე აი ძიგსავი და ეს მიდი მიადგი მიდი გიჟო აია აი ბიჭო პარაშუტს არ ხდები თუ რითი ხდები აფეთ და კატახტ ამდენი წოლების შემდეგ აუ რაღაც ხშად დაიწყო ამის გაკეთება უკვე 2 წუთში 3-ჯერ გააკეთა. აა. ხო მაგარი არ მო. თარ ისე როგორ იყო? ციდანოეშები. აა ხო. გადახტი, რატო ხტები? რატო და მინდა რომ წყალში ჩავდე რა მომდე და ვიდივარ წყალში ისკე. აი მე მინდა რომ წყალში ისკე წავდე და გადმოვხვდე რომ ჩქარა რომ მიდის ხოლმე ეს დროპება. ხო. ეს დაიდროპება. არა, ეხა ხარ დაგიდროპება, იმიტომ ჰაერში ხარ. ეხა ხარ დაგიდროპება, იმიტომ ჰაერში ვარ, მაგრამ რომ ჩამოვხვდე ის ჩქარი და მიდროპოს ეს 100%-იანი და მაინც ეს ძალიან კარგად აქვს. შეიძლება მე გამიდა გოსას ფრიში არა და ეს და მო სტრიმში რა უნდა გააკეთო? სტრიმში რა უნდა? სტრიმში რა გადაიღე GTA-ს რა უნდა ითამაშო? კონკები თუ ძარცოში? რა შეიძლება ხეისტი ან კონკებიო? რა მეორე რაღაც არის გადაღება შეიძლება და ან ეს ვაჩი ან პროტი აგრი გეიმერ შემოვიყვან და მაყურებელი გაჩნდება. როგორ? ვაიც რაღაცა სტრიმზე მეგობრებო გამომიგზავნა ნახო კილოცამე მადლობანე დამწვარი უთოს კაბი ბაზარერა აბა შრენზი ჩემ ინტერნეტის კაბელს აი გიგმოზე შევაგინებდი. აღარ
ენტერზე. ან კარტ ან მაუსის კნოპკას. ვაიმე დამეთხა ის აუდი. ოპი. კარტა უშ. რაღაცა ჩხაზე რომ მე მივიყვარე და გემი მივიდა. ის კი არ ვიცოდი. აა შეუყვარდა. არა, არა. ალბათ თვითფინოვი. თვითფინო. LOL, თვითფინო გაეძრო. სიგანოშები. Ah, era o show.